კარვები პრეზიდენტის რეზიდენციასთან ავლაბარში კოალიცია ერთსულოვნების მიერ ორგანიზებული აქცია დაიწყო. ისინი პრეზიდენტის გადადგომას ითხოვენ. ამ წუთებში საორგანიზაციო კომიტეტის წევრები არიან. შეკრებილი მხარდამჭერებს დღის განმავლობაში ელიან. აქციის მონაწილეებმა დღის მეორე ნახევარში ავლაბრის რეზიდენციას ცოცხალ ჯაჭვს შემოვარტყან. ჩემი კოლეგა ზვიად ხუჯაძე აშუქებს პრეზიდენტის რეზიდენციასთან მიმდინარე აქციას. მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ზვიად გისმენთ. დიახ, სოფო, ამ წუთებში პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან კოალიცია ერთსულოვნების წევრები იკრიბებიან ერთადერთი მოთხოვნით, პრეზიდენტ სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით. დღეს ამ წუთებში საორგანიზაციო კომიტეტი იკრიბება და ისინი მოუწოდებენ საზოგადოებას დღესვე საღამოს 18 საათზე, ანუ 6 საათზე შეიკრიბონ პრეზიდენტის რეზიდენციის ირგვლივ და ცოცხალი ჯაჭვი გააკეთონ პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით. აქ მოვიდნენ საზოგადოებების ცნობილი ადამიანები, მათ შორის მოვიდა ცნობილი ფეხბურთელი მანჩარ მაჩაიძე და მან მისი მეგობრების სახელით დღეს განცხადება გააკეთა. ახლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ მანჩარ მაჩაიძის განცხადება. დღეს 24 იანვარს 18 საათზე პრეზიდენტის სასახლესთან ღირსების შეკრებების ფარგლებში მდგები ცოცხალ ჯაჭვში პრეზიდენტის სასახლის ირგვლივ და საქართველოს პარლამენტის, საქართველოს მოსახლეობის, საქართველოს მეგობრების, სოფლიო საზოგადოების გასაგონად ვაცხადებთ. საქართველოს ყავს თვითმარქვია პრეზიდენტი. დავდგეთ ერთად და დავიცვათ საკუთარი და ქვეყნის ღირსებაც. დავდგეთ ერთად და ღირსებით ვიბრძოლოთ დემოკრატიისა და სამართლიანობისათვის საქართველოში. დავდგეთ ერთად და უარი უთხრათ მატყუარა და ძალაუფლების მოყვარულ სიხარბით სავსე მიხეილ სააკაშვილის მართველობას, მის რეჟიმს. დღეს საღამოს 18 საათზე პრეზიდენტის სასახლესთან კოალიცია ერთსულოვნების წევრები აპირებენ პერმანენტული აქციები მოაწყონ უკვე პრეზიდენტ სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით და ისინი როგორც აცხადებენ აქციებს მასშტაბური სახე ექნება. დღეს მე შეგახსენებთ საღამოს 6 საათზე პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან კოალიცია ერთსულოვნება გეგმავს აქციას ცოცხალი ჯაჭვი პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციის ირგვლივ პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით. სოფო, დიდი მადლობა, ზვიად ხუჯაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ავლაბრის რეზიდენციიდან.